როგორ უპასუხებს სახალხო და ზანფერ წყალია ხო ყველაფერი. როგორ უპასუხებს სახალხო დამცველს GDD-ს, ესე იგი განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელმა იმ დღეს. ეს ადამიანი იყო პარლამენტის დაცვის წინახაზზე. ეს იყო ჩემი ქვემ დგომი. ეს იყო ადამიანი, მე ხომ შენობაში ვიყავი, სადარი ქალბატონი სამადაშვილი, აქ შემხვდა, მე მუქრებოდა. ეხლაო გაიქეცი აქედანო, თორე ის ხალხიო გარეთ რო არიო, შემოვარდება, აი მობძანდა. როგორც კი ვახსენე, მობძანდა. ის ხალხი შემოვარდებაო და გაგაგდებენო აქედანო. სიტყვა სიტყვით ამის ჩანაწერები არსებობს. მე კი არ ვიგონებ ამას. გარდა ამისა, ბატონო სერგო, რა არის იცით ხა, სიმართლე ხო ერთია რა? ეხა ყური შეიძლება ყველა მხრიდან მოაბა, მაგრამ თქვენც ხო ჩემზე უკეთესად იცით, რომ აქცია, რომელიც სამართლიანი აქცია მოქალაქებმა დაიწყეს გავრილოვის ამ სავარძელში ჯდომის დროს, სადღაც 9 საათზე, ამის კადრებსაც მოგიტანთ, აი ეს თქვენი ფრთა პარლამენტისთვის საერთოდ უცხო ადამიანებით იყო სავსე. და კითხვას ერთმანეთს რატო არ უსვათ, ეს ხალხი აქ როგორ შემოვიდა? რა უნდა დამხალს აქ მიზანი რა ქონდა? ქალბატონი ეგერ სამადაშვილი რატო მემუქრებოდა, რას მერჩოდა? მე ხო შინაგან საქმეთა მინისტრი მაშინ მოვედი იმისთვის, რომ თქვენ დეპუტატები დამეცვეთ გარედან ხალხი რო არ შემოვარდნილიყო, რომლებიც თავს ესხმოდა უკვე პოლიციას. პოლიციელებს ბრბოში იტაცებდნენ და ურტყავდნენ და ბატონმა თქვენმა თავჯდომარე რო არის აქ, სადარი არ არის აქ, ბაქრაძე, სურათი რო გადაიღო, GDD-ს ერთ-ერთი მებრძოლი რო გამოყავს დიდი ზრუნვით. და ის სურათი რატო არა დადო თავის Facebook გვერდზე, თავში რო ურტყავენ და ჩაფხუტებს რო ართმევენ და წიხლებით რო არიან შემდგარი, ეგ სურათი რატო არ დადეთ? რატო არ დადეთ ეგ სურათი? უნდა გამოეყვანა, მაგრამ ისიც უნდა დაედო. დიახ. კიდე რა მაგარი ხარ? მაგარი კი არა, მაგარი კი არა. კურდღლები ხართ. კურდღლები ხართ, რატო იცი? აი ამისთვის რომ, ამისთვის რომ ემზადებოდით, ბიჭო. აი ამისთვის რომ ემზადებოდით. კარგი, დაუბრუნდები აკადემიურ სტილს. აი ამ შეხვედრისთვის რომ ემზადებოდით და იქ რაღაც ჯგუფური ბრეინსტორმინგები რომ მოაწყვეთ და იქიდან რომ იმუქრებოდით, რომ აი ეხლა ჩვენ, ბიჭო, კორექტულად. მეგობრებო. მეგობრებო. ხოთ სიმშვიდეში. გადავედი ბატონ ჩიქოვანზე. პასუხების გაცემა. სადარი ბატონ ჩიქოვანი? ბატონ ჩიქოვანი არ არის. ეხა კითხვის შინა არსაც ვერ მივხვდი. აი შემეცოდა ეს ადამიანი, წვალობდა კითხვის დასმის დროს. აიცა, მაიცა კაცო, მაიცა. გიგა. რატო ნერვიულ? რატო ნერვიულ? რატო ნერვიულ? რატო ნერვიულ? რიქში ხოდ გეხარ? რიქში ხოდ გეხარ? შენ წინ ჩიქოვანი იყო. დამელოდე მე, წნარად მშვიდად. დამშვიდი. ისინი არ მაინტერესებს. ნერვებს გაუფრთხილდი. დამშვიდი. კოლეგებო, ხმაურია დარბაზში, უბრალოდ შეუძლებელია რომ მოვისმინოთ პრემიერ-მინისტრის პასუხები. გაქვთ პოლიტიკური გამოსვლებისთვის დრო, გთხოვთ რომ დაიცადოთ, როგორც კი დასრულდება პასუხები, შემდეგ გადახვალთ პოლიტიკურ დებატების რეჟიმზე. გთხოვთ მოვისმინოთ ერთმანეთს. ესე იგი, მე ადამიანურად მოგიწოდებთ. დამშვიდით. დაწყნარდით, ნერვებს გაუფრთხილდით. არჩევნები არის, არჩევნები არის წინ. შესაბამისად, ხა მესმის რომ არჩევნებთან რაც უფრო ახლოს მიდიხართ, ისტერიკის ხარისხი გემატებათ, მაგრამ ხერებს ნუიფშნით, დამშვიდით რა. კი, რა თქმა უნდა. მოვალ. კითხვას აქვს თავისი რიგი. დამელოდოს რა, თუ განსაკუთრებულია ვინმე ხა ეს. ხო და დამელოდე მშვიდად გაჩერდი. ჯერ ჩიქოვანს უპასუხებ, მერე თქვენთან მოვალ. ესე იგი, ბატონი ჩიქოვანის წამებით მე შემეცოდა რა. ჯო, ან დაუწერეთ და ისე წააკითხეთ. ან კიდე ასწავლეთ მეტყველება, რო ავარჯიშებთ, რო იკრიბებით, მეტყველება ასწავლეთ და ისე ელაპარაკეთ, კითხები დასვით. შეიძლება, შეიძლება. ქალბატონი გუგული მაგრაძე. კრიზისულად მე სხვებისგან განსხვავებით ჩემებსაც ვაკრიტიკებ, რო იცოდეთ. კრიზისულიდან განსხვავებით რუტინული მართვის დროს რა ნაკლოვანებებს
აქვს მთავრობას, ბატონ გუგული. მოდით ამაზე ცალკე ვილაპარაკოთ რა.